Да, давайте. Винахар, вообще, мрок, картур, картур канон Шарапаса, манифестации еще сах. Все, заходите, провокация, уйдет ваше правительство и ваше министерство иностранных дел. Ваше правительство, замолчите, пожалуйста. Здесь мне не интересно, я гражданин. Ведите себя как гражданин. Не тебе учить мне, как себя вести. Не себя, а вы так, уже на ты перешел. Да. А вы как... Знай свои границы, парень. А вы как себя ведете? Вы тоже граница сзади, вон там ваша а граница. А вы как себя ведете? Вон там ваша граница. Когда, этого. Когда наш не нравится, здесь наше переходит правительство, граница. Мы ведем все, граница. Вон там проходит. Вон письменно видим, дайте ваши требования. Вот ваша граница, и давай там. Здесь наша граница, здесь Грузия. Можешь толкать. Дайте нам разыскать. Можешь толкать. Ну что здесь это? Мы вам говорим, дайте ваши доказательства письменным визам. Провокация. Пожалуйста, сейчас, подождите. Читайте. Читайте, снимайте. Да, читайте. Пошлите сайт Кавказ Плюс. Мне не интересно, никакой Кавказ Плюс. Мне не интересно ваше и азербайджанское отношение. Уйдите сам себя. Нам не интересно ваши отношения с Азербайджаном. Вы проголосовали против Грузию. И здесь. Это грузийского народа проголосовали. У вас совесть есть вообще? Доказательства прочитайте сами. Не прочитайте. 70, 70, 70. Сейчас, сейчас. Принесите, принесите. Читать умеете? Доказательства. Все, не надо кричать. Доказательства. Это Армения заявление грузийского... Вы хотите просто сделать что-то нехорошее. Сделайте сами. Фалхо, Фалхо. Наталья. Залиан, кто у нас есть? Оластан, ерти цутит? Мы у Арахмосули у догадался, чем и сахар. Кто не вим ртанте, бичер? Мокалакева. Мец мокалакева, но хонда не чо да им ртанте. Эрмиле, нем садзи, мокалакева, роме садз мак. Протести има стан доказательства. Доказательства хочет. Упа, метеп, метеджет. Цинамдеги, камовиды. Сагаре, усакмета, сами нифтрос, ганцхадебай. Батонорот, коэн ма. Арвици. Зайн каргадици. Русулат на инглисула. Русулат на инглисула. Ола фери каргадици. Цайкит хера, ганцхадеба. Эса, извините. Успокойтесь. Даудзахи, Наталья. Успокойтесь. Наталья, не надо ничего объяснять. А вы сами беженец? Нет, я не беженец. А почему тогда вы вмешиваетесь? Я гражданин Грузии, это моя родина. Вы можете быть гражданином. А почему беженцы не пришли? А это я не знаю. Я беженец. Мне что? Мне нужно, чтобы много беженцев пришли. Придет, придет. Пять человек? Я и вы. Кто еще? А там все нормально. Кто еще? Я спрашиваю. Кто беженцы? Эртицути, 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 чалка. Ты что, Элева, эртицути, Наталья, ну рауиста, ну что, хватит, а вы китхал тувин мне, а это так. Нет, почему? Просто почитай, что написал. А что видите, беженцы? Нет. Вот но вы же беженцы. Понимаете, что вот мы беженцы. Несерьезно вот то, что больше людей не пришло. Вот это несерьезно. Вот это обидно. Вот это несерьезно. Это точно человек. Не хотят вернуться. Это мамагла, укачала. Куратре байку, сертификат. Бистусац. Мы сули. Бистусац. Укачала. Расац. Вы убнебиан ро, текстурато, чавабарето, чавабарето. Здесь 50 კაცი ვართ, ხვალ 5000 კაცი დაგიდგება, და. 1 წუთი ხალხო ჩავაბარეთ, წაიკითხო, იკითხან აბსოლუტურად, ყველაფერი ნორმალურად. Თუ შეიძლება ბაგრამიანის ბატალიონი მე არ მომდა ქართველების ძინა. ეს რა მოგიწოდეთ, ყველას გაჩუნდეთ, წავიკითხოთ, რაზე ვართ მოსული. გამოდი აქეთ, გამოდი. გამოდი მე ვიღებ. მე ვიღებ, ემუ და. ეტა იფრაცი, დაი რატო ასე ცოტა რატო. Хоус минут эти. Эхла. Эхла, ჩვენ აქ შევიკრიბეთ საზოგადოება, რომელმაც უნდა რომ პროტესტი გამოუხატოთ იმპაქტთან დაკავშირებით, რომ 12 ივნისს სომხეთმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ჰუმანიტარულ ხალხს უსვამ, ეს არ არის პოლიტიკური ნიშანი, ეს არის ჰუმანიტარული ნიშანი, ქართველების დაბრუნება ინიციატივა აფხაზეთში და სამაჩაბლოში, რომელიც ქართული მხრიდან იქნა წარმოდგენილი სომხეთმა, არც თავი შეიკავა, არც ხდომა დატოვა, პირდაპირ გამოაცხადა, წინააღმდეგი გამოვიდა ქართველი დევნილების საკუთარ სახლში. დასაბრუნებლად ნორმალური ქვეყანა ხას უსვამ, მოითხოვდა სომხეთის ელჩის დაბარებას კონსულტაციებზე და საპასუხო ნოტას გააგზავნიდა ერევანში, მაგრამ დუმს ყველაფერი გასაგებია, შეიცვალა ხელისუფლება ერევანში, მაგრამ პოლიტიკა ის, რასაც სომხეთის ხელისუფლება ატარებდა წლების მანძილზე საქართველოში, ასესრულა საქართველოსთან მიმართებაში. ამ ყველაფერს გადავწევ ორენაზე სომხეთის საერთაშორისო წარმომადგენლებს და დაჯდნენ ბატონო და გაეცნონ როგორც უნდა. ბატონო ელჩო,
როგორც მოგახსენებათ, 12 ივნის 2018 წელს ნიუ-იორკში გაერთიანებული ერების ორგანიზაციის 72 სესიაზე განიხილებოდა საქართველოს ინიციატივა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონში დევნილთა დაბრუნების შესახებ. სამწუხაროდ სომხეთი რამდენიმე ქვეყანასთან ერთად წინააღმდეგი წავიდა საქართველოს ამ ჰუმანიტარული ინიციატივას. აქედან გამომდინარე იძულებულები ვართ თქვენ როგორც სომხეთის სრულუფლებიან ელჩს საქართველოში განგიცხადოთ ჩვენი სამოქალაქო პროტესტი. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ოფიციალური ერევანის ამგვარი პოლიტიკა გაეროში აღნიშნულ საკითხზე გამოატარეს. წლებია ასეთი ფორმით ხორციელდება. მიზან მიმართულად დაკითხებიან, ახლა რომ ხელი შეგვეშალოს. ჩამოიწია ხეთ. ჩამოიწია. არ გინდა გადაკი მათ. განაგრძე. და შეაქვს დისონანსი ჩვენს ერებს შორის, რომლებიც საუკუნეებია ერთმანეთის გვერდის გვერდ ცხოვრობენ მშვიდობაში და მეგობრობაში. ვიტო ერთიმეს მომავალში გამოიმარჯვებს სახიაზრი, სომხეთი გაატარებს ისეთ პოლიტიკას, რომელიც მხარს დაუჭერს ქართველი ერის ინიციატივას, რომელიც ითვალისწინებს დევნილთა მშვიდობიან და ღირსეულ დაბრუნებას საკუთარ სახლებში. პატივისცემით საზოგადოების სახელით ერმილე ნემსაძე. ასევე გადაეცემა სომხეთის საელჩოს წარმომადგენლებს ტექსტი რუსულ ენაზე. წაგიკითხავთ ეს იმათთვის, ვისაც არ ვიციო, არაო, ქართული ენა არ ვიციო. სხვა პროვოკაცია. ინგლისურად და რუსულად უნდა. ამიტომ რუსულადაც წავიკითხავთ, ახ სომხური არ ვიცი, თორე სომხურადაც წავიკითხავდი, სამწუხაროდ. დავალდებული ვარ სომხურად წავიკითხო. არა, მოიცადე. ერთი წუთი რა. ну арабес валдебули ара вар чем ქვეყანაში მე ქართულის გარდა სხვა ენაზე ვილაპარაკო თუმცა ხალხისთვის ვინც შეიძლება პროვოკაცია მოგვაწეპოს წავიკითხავ რუსულ ენაზე რასაც ტოვებ და გამოვაქვეყნებ სოციალურ ცელშიც გასპადინ პასოლ как вы знаете в нью-йорке 12 июня 2018 года была созвана очередная 72-я сессия ООН к сожалению армения наряду с другими странами проголосовала против грузинской инициативы возвращения беженцев в абхазии южная осетия В связи с этим вынужден заявить вам, как послу Армении в Грузию, гражданский протест. Также хочу напомнить вам, что такая политика официального Еревана продолжается уже годами и вносит некоторый диссонанс в отношения между нашими народами, которые веками живут дружно бок о бок. Надеюсь, что в будущем победит здравый смысл в Армении и Армения поддержит политику грузинского народа, где все беженцы могут вернуть свой собственный и родной очаг. С уважением от имени грузинского общества Эрмиле Немсадзе. Эхла амас моваце хэлс. Раз эсэ ძალიან აინტერესებს, ара, убралот, радганац მე შემაგ ერთი ხელმოწერა საკმარისი არის. ამას ეთანხმება ქართველიერის აბსოლუტური უმრავლესობა და მე მაინტერესებს ერთი თუ ვინმე არ ეთანხმება, ან პირადად მნახოს, ან ара, მე მაინც მაინტერესებს ზოგი ერთი რამე. ძალიან ბევრი რამე მაინტერესებს. მე ძალიან ბევრი, მაგრამ აბა სადალი პასუხი. კითხები გვაქვს მაგ ჩვენ თავთან გვაკითხები. რატომ გვარდა ასე ცუდა და ძალიან დიდი მადლობა ამ დროს. მაგრამ რატომ არ არიან დევნილები ამ სამწუხაროა. მოვნენ ქალბატონო, მოვნენ. მოვნენ. მე რომ გიქოვნა ჩვენო. მაშინ მე კიდე თულიდან ჩამოვედი პირველ საიდან ჩამოვედი ახლა უკან. სუბიდან ჩამოვედი დევნილები დიმად. А თბილისელი სომხები სად არიან? მე მინდა ვიკითხო რა, არა აქვს პროტესტი? მათი სამშობლო ეს არ არის? თბილისელებს ისიც რა არის? ჩვენ აი ესეთი პოლიტიკა, რასაც ქვია, აი ამათი ხელისუფლების გატარებული გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ძაბავს ქართველ და სომხებს შორის ურთიერთობას, არის სამართლსქვინო და შეაქვს ნამდვილად დისონანსი ორი ერის ურთიერთობაში. ეთილინებეთ, ჩაიბარეთ. თუ იკადრებთ და პასუხს გაგცემთ, კარგი იქნება, თუ კი არ გაგცემთ პასუხს, მაშინ უკვე სხვა დროს ცოტა სხვანაირი ფორმით მოგთხოვთ. იცით რა არის? აი ეს ჯერჯერობით ჩვენ თავდაპირველად უნდა მოგთხოვოთ. ო, შვატაშორის სომეხი ჯარისკაცები მყავდა და სისხლის სამართლის საქმეები აღუძარი იმის გულისთვის, რომ ცუდად მოექცნენ.
Так сомехიარი არავის არძულს, უბრალოდ თქვენგან ესეთი აიასტანა ბრასტანა ახპერნერ են, եթե դուք էտի չեք հասկացել, կհասկանաք հետո։ Არ ვიცი, სომხური და ვალდებული არა ვარ, ვიცოდე რა, გენაცო։ Это сирцуй, молодой человек. Рукой не показывай. Как не позанимался перед братьями, как ваше правительство поступает? Люция, Люция, не дают ваше правительство не в курсе, а вы в курсе. Молодцы. Сагарео сакмета саминистром гаагета, განცხადება რა. ხედავთ, რა სამბოსო, თქვენი ხელისუფლება საქმის კურსი არა. აი ეს არის ის მუნიათო პოლიტიკის შედეგი. Зустан, საგარეო საქმეთა სამინისტროს, როდესაც არ დაიბარა სომხეთის ელჩი კონსულტაციების შესახებ და არ გააგებდა. აი ეს არის, ეს უნიათო და ამ უნდა გადაესწერა პასუხისგებლობა უნდა მიეცეს ზუსტად ჯანელი. ესა უსულისო. კარგად ძანდებოდეთ. წავედი, ჩაბარებული აქვს ყველაფერი, აქტი გაკეთებულია, სამოქალაქო აქტი და შეგვიძლია წავიდეთ. დაუძახე ერბილე, წამობძანდით ქალბატონო. წამობძანდით ქალბატონო, ჩვენ მაგათთან სასაუბრო აღარაფერი აღარ დაგვჭირდა. ბულინც ხდება ეს მიდნათა. არ სომეხი მყავდა ჯარისკაცი და ცუდად რომ მოექცნენ სისხლის სამართლის საქმე აღუზერი. ძალიან კარგად ესმის ერთი წუთი რა. სომეხი შტოდა არავის არ ძულს. უბრალოდ ესეთი დამოკიდებულება თქვენ შორის არ შეურაცხყოფენ. საქართველოსი ხარ, დიპლომატი ხარ და ქართული უნდა იცოდე. Armenia and Georgia are brothers forever. კი, ოღონ ოღონ სხვანაირად აფხაზეთი არ გინდათ აღიაროთ საქართველოს შემოგვიდა. გასაკუთრებით ანდრანიკ მიგრანიან და ბაღდასაროვიაც მაგაცები, ნაგურები. წავედი. წავედი. წავედი, წავედი. ახლა ერთი წუთი თუ შეიძლება, ან თუ შეიძლება მინდა რომ ორი სიტყვა თქვა რა, ანუ სულ რაღაცა ორი სიტყვა მინდა თქვა. აი აქ სასომხეთის საელჩოსთან მე ოფიცერი ვიყავი, ხიდა შელმა გამომიშვა, რომელმაც ამათი საქმე აკეთა სხვათა შორის და სომეხი ჯარისკაცები შეურაცხყოფისთვის სისხლის სამართლის საქმეები დაიწყეს. თუ გინდა იგივე ერი კარაპეტიანთან დაკავშირებით, ნებისმიერ შეუძლია ეგ გადაამოწმოს. უბრალოდ გულწრფელი რა არის, იცით? ერთა შორის რო ესეთ შუხს აგვივებენ და აგვივებენ მიზანმიმართულად, თორე ის რო ჩვენ იდეურ ოკუპაციაში ვართ, ეს ფაქტია და ზუსტად ამიტომ სარგებლობენ ისინი. და ჩვენ უნდა მოვნახოთ გამოსავალი, უნდა მოვნახოთ სწორი საგარეო პოლიტიკა, რომელიც აი ამ ასეთ მუხთალ დამოკიდებულებას ჩვენი ერის წინაშე ხელს შეუშლის, რა თორე სარგებლობით ბევრი სხვანაირად სარგებლობდა და უფრო ისარგებლებს, იმიტომ რომ სინამდვილეში პრობლემა სად არის, იცი? აი აქ კი არ არის პრობლემა, ჩვენი სახელმწიფო სათავეშია და საგარეო საქმეთა სამინისტროს პოლიტიკაში არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიძლია რეალური პასუხი გავცეთ და რეალური პასუხი დიპლომატიურ ენაზე იქმნება მაშინ, როდესაც ყავს ძლიერი შეიარაღებული ძალები და შენი ქვეყნის მინისტრი კორუფციით არაა დაკავებული და ნებისმიერ დიპლომატს ზურგს უმაგლებს ძლიერი შეიარაღებული ძალები, რომელსაც ეყრდნობა შემდეგ მშვიდობიანი საუბარი. აი ასე მინდა მე ვისაუბრო. ამ ქვეყანაში არც თავდაცვის მინისტრი არ უნდა დარჩეს თავის ადგილზე და არც ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი. უნდა შევქმნათ ერთიანი ეროვნული ძლიერი სახელმწიფო. უნდა დავდგეთ ერთხელ დასამუდამოდ ფეხზე და ეს უნდა იყოს ყველაფერი გამოსული მხოლოდ და მხოლოდ ეროვნული მოტივებიდან. სხვანაირად ჩვენ ვერც სასომხეთის საელჩოსთან მოსვლა გუშველის და ვერც ვერაფერი გუშველის, თორე ჩვენ ქვეყანაში როგორ დაგველაპარაკნენ აგერ იმ ღირსეული პასუხისთვის რა დაიმსახურეს აგერ რა და ნათლად შეხედეთ. მადლობა. ი ბაღდასარიანა იგრამიანა ვიეთ ტელე დაიწეს თო ბესოვესმა ნიველისი ბა და ბესოვესმა აი ეს არის ის უსინდისო დამოკიდებულება რაც ჩვენი ხელისუფლება აკეთებს და ხმის ამოღება არ შეუძლია რა სახელმწიფოა ეს საერთოა რა გულია ისილა არის აი ესეც სამწუხაროა რომ აპლიკაცი ვარ რა და ეხლა 10 ვარ ვიცით 10 ამას გავაკონტროლებს კიდე იქნება კიდე ძალი თორავი ვერ მოაწევ ხაბარში შეიძლება უმართოს შეიძლება ვაღოთ შეიძლება ადამიანებს ჩაუდეს მაგათ
ასაოთ რამოდენი მეში სერვე თქვით გაიზიანებული ვარ ამათ ცინიზმზე რაც აქვს საელჩო სანამშრომლებმა საელჩოს თანამშრომლები წარმოგდნენ ახლა ჩვენ წინაშე ну არ ვიცი რა თქვა რა კი ვიცი რაც არის მაგრამ არ ვამბობ ჯერჯერობით თავში ვიკავებ მადლობთ ეგიც ძლიერ რამ ორი სიტყვა რო გითხრათ? გურაში მე. რატო იყავით დღეს მოსული სომხეთის საელჩო? აიცით რა არის? მე ძალიან გული მტკივა. აი, კიდევ ცერემონებამდე მივდივარ, როცა სამი შვილის დედა მე აფხაზეთი დავნდა, ოს ის მიწვეტავს. სომხი რომ მე უნდა დავლედო, არ უნდა დავონდე აფხაზეთში. არა წერს ხალხს რომ მე დავ რატო? სამი კვირის უკან მქონდა შეხვედრა ორ სომხები წარმოადგენენ თხოვე. გადაეცი თქვენ ახალდარჩეულ პრეზიდენტს რომ ჩვენ 10 წლის განმავლობაში თქვენი წინა პრეზიდენტიდან არ ქონდა მხარდაჭერა სულ იძახდა უარს ჩვენ დავრლებას და იქნებ ახალმა მთავრობამ მაინც დაგვიჭიროს მხარი მეტი ჩვენ დავუნდეთ ჩვენს მიწა წყალზე მე მყავს სამი შვილი და მინდა დაბრუნება ჩემს ოჯახს არა მაქვს უფლება ძალიან მაინტერესებს ჩვენ მთავრობას რატომ არ აღიღებს ეს რომ იყოს ნაციონალების მიტინგი რომ იყოს ნარკომანების გამდინი ხალხი შეგროვდებოდა ასიანზე რა ხდებოდა და რატომ ჩვენი ხალხის აი ტერიტორიული მთლიანობა რატო არავის არ აღიო ძალიან გული მწირა აი კიდე გარშემიცები არა ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან თქვენ როგორ გგონიათ რომ განმეორდეს მოწოდება სასომხეთის საელჩოსთან ანალოგიურად უფრო მეტი ხალხი გამოვა ძალიან დიდი კითხვის ნიშნია მე ვიმედოვნებ მე იმიტომ ეს მინდა ესე იყოს მაგრამ კითხვის ნიშნები მაგ არ მგონია თქვენი სახელი და გვარი ნატო ვარ არღლიანი დიდი მადლობა ქალბატონო ნატო აი ხალხს ძინავს და ძალიან გული წყდება მადლობთ არა ხაზი მოასრულოთ დღევანდელი ვიდეო ბლოგი ფაქტი ერთია და ეს რეალობა არის რომ რეალობაა ეს რომ რაც არ უნდა კეთილ მოძმე იყო და რაც არ უნდა კეთილი სურვილები ჰქონდეს სხვა ქვეყნის მიმა ფაქტიურად ეს ეგრეთ წოდებული სიტუაცია მიდის კრახისკენ იმიტომ რომ არ ტარდება ქვეყანაში ეროვნული პოლიტიკა ხოლო ნებისმიერი საელჩო წარმოადგენს ლეგალური დაზვერვის აპარატს და თქვენ შეხედეთ ფაქტიურად სომხური დაზვერვის სახე როგორი იყო დღეს ქართული სახელმწიფოებრივი ობის წინაშე. აი ესაა ფაქტი. ნებისმიერი დიპლომატი ეს არის ლეგალიზირებული სადაზვერვო სამსახურის თანამშრომელი და თქვენ შეხედეთ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა აი ამ ადამიანებს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ დაგვაჩნია და გაგვაჩნია და აუცილებლად გვექნება პროტესტი იმის მიმართ, რასაც აკეთებენ შეფარული ძმობის, შეფარული მეგობრობის და შეფარული ახლობლების ქვეშ. აი ეს არის რეალობა. დავასრულე გამოსვლა და დამთავრდა დღევანდელი შეკრება ამითი და ეს აუცილებლად გაგრძელდება. შეგიძლიათ ერთხელ მინდათ რა, აქ რაც მოხდა, არც სომხები ისე წვილია. ისინი დაგვწინიან ჩვენ სახეში, რატომ იცი? რომ 20 კაცი არ მოსული. რო უბრალოდ რაც Facebook ჯგუფებში იყო განხილვები და ის, ნუ მინიმუმ 1-300 კაცი მაინც უნდა მოსულიყო, მაგრამ ჩვენ არც მომიგვინდა, არც დაღუპვა გვინდა, არც გავიჭიროთ გინდა, ერთი 15 წუთი მოვიდე და აქ დავდგეთ, ხო, ისიც არ გვინდა. მაშინ გავანებოთ თავი რა ყველაფერს და ნუ ლაპარაკობთ ამ Facebook-ში, რომ სამშობლო გიყვარს. აი ეს არის ყველი სახელი და გვარი თუ შეიძლება. ია ხუხუა შავა ხუხუა ვისაც აი ხარ.